Sabine! Mogę same być ciągle trwać mojego brwa. Hejo, mogę same być ciągle trwać mojego brwa. Mogę sami kwira gały da masz czym degrać. Czym zarze achali video arda de bula da momice. Zrobić da ile tawis gamart leba magram. Teraz mi o tawis gamart leba sa urwa pierwa. Ale mi dwa pierwa brwa gada wiko achali. Vlogi, rogor cukwe ici dawe di ocia ta z gamom cerze. Da kucza otomacja ta z gamom cerze da mi wakta chwens Mizans, რომელიც არის 100,000 გამომწერი. Jo! 100,000 არა ის. ტექნიკური ხარვეზების სტუდიაში. ოო, ფულ ჯეკა. სანამ უშუალოდ ვლოგზე გადავიდოდეთ, მანამდე ცოტა შესავალი გავუკეთოთ ამ ვიდეოს. ავედით 20,000 გამომწერზე. მინდა მადლობა გითხრათ. მახსოვს, ყავდა 700 გამომწერი. მე უკვე 700 გამომწერი მყავს. როდესაც მე და შმაგი გადავიღეთ ვიდეოს ახალწოდებით ტელეფონზე გადაობა. თქვენი ნადგომდებარეობა გვაინტერესებს, ხო ბატონო? ბატონო? და ამის შემდეგ დავიწყე უკვე ინტენსიურად ვიდეოების ატვირთვა. მემატებოდა გამომწერები და დღეს უკვე ყავს 20,000 გამომწერი. ეს რა თქმა უნდა არის ჩემი მეზობლის ბატონი ნუგზარას დამსახურება. ცხოვრებულმა ნუგზარა მითხრა: ლუკა, ბუძა, დაიწყე. ნუგზარა მითხრა: დაიწყე იუთუბერობა და 20,000 გამომწერზე ახვალ. 20,000 გამომწერი. დუბლი პირველი კადრი მესამე. ყველა. აუ! ბიჭო, ჩადი ქვევი. რა შევდე, ბიჭო? ბიჭო, ჩადი მე. გაქერდი ბიჭო. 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 ხელი მოკიდე მაინც. დაიჭირე. დაიჭირე ბიჭო. მე რა ბიჭო? ვაცია. გაჩერდი, გაჩერდი. ორს მივატათ ორი. ოხე, რანდან გამარი. ორჯერ ორი. 12. შეგენ ახალი მიყარღარა. დორი გველოდება. მოკლედ მეგობრებო, წავედით მდინარე ზე. სალამი ძმა. გავომართეთ. როგორია განწყობა? აუ, რა ვიცი, უბრალოდ მეკიდება და. როგორ? სუდად. დამწვარი ხარ? კი. ერთი, ორი, სამი. წამოდი ბიჭი. იაგოველი არ ვარ, მაგრამ აბელება can fly. ეფესხები იამაიკის მიზეს. ზაგრებით, ვიზაგრებით და სამაგიერო დამაღა მოგვიწევს. მაწონი. მაწონი. ცხოვრება ომია, ომი სათვალე, ჭამო თუ ღომი. ये ओ माय गॉड बेले तदरे ऑफ द किड द दफिस खिचाई इया गोवेल यार बार मग्राम अबेले बाकेम फ्लाई अबेले बाकेम फ्लाई რაშვები ბიჭო. როგორ? რაშვები თქო? რაშვები და წვალობ ძმაო. იცის? არ იცის? არ იცის? ტრიუქს პირველად ვაკეთებ. ეს ნუგზარის ბიჭია? ხვიჩან, ბიჭო, мама როგორა? კარგად. კარგად და წადი დროზე გაიარე. მოკლედ ამ ტრიუქს ვაკეთებ ხმელეთზე პირველად ადრე მდინარეზე ვაკეთებდი და იმედი მაქვს, იმედი მაქვს. ყველაფერი კარგად ჩაივლის და ნახოთ, ნახოთ რა გამოვა. 3 2 დელეთ ადრე აფდაკი და დავეს ხე ჩაი.
სამი ორი ერთი წავი სამი ორი ერთი იაგოველი მაგრამ აბე ოუჩ ორი ერთი იაგოველი მაგრამ აბე ლევაკენ ფლაი ერთი ო მა გად მოკლედ მეგობრებო, როგორც უკვე იცით 2000-ის კაზე ავედით, ავედით როგორც იქნა და ახლა თქვენ ჩემგან მიიღებთ ერთ სიურპრიზს. თავსირავს ლაკბოი. ღმერთო, ნუ მიმატოვებ. რა შვები თუ გუნურო? 1 2 3 იაგოველი ჰარვარ მაგრამ აბელე ვაკენსა ო აბი ა ო სუდათ ვარ ბიჭო 5 minutes later გადავჩი a few moments later მე ავედი 20000 გამო როგორ უკაცრავად? ზემ პანჯარას ხიბი თქვა თქვი და ტახა აკშკები мама ჩემი გამოვიდა და ხადა და პჩკები ო მალე ვო ზე აცხუნებს როგორ ყოველთვის მოკლედ ავედით მეგობრებო 20000 გამომწერზე კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა 20000-ივეს და იმ ადამიანებს რომლებიც და რომლებიც რაკნას არის ეს გაიხარე მეგობარო გაიხარე ხეთ მეგობრები მილცავე მოკლედ მეგობრებო დღეს სულ ეს იყარდა გავისყიდეთ და მოფოლოვოთ Instagram-ზე lagboy 1999 ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში და სანამ დაგემშვიდობებოდეთ მინდა გითხრათ ერთი ქართული YouTube არხის შესახებ არსებობს ესეთი YouTube არხი Santub TV და ამ არხის ლინკიც აუცილებლად იქნება აღწერაში და იმედია გადახოლ და გამოიწერთ ამ არხს და თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, მაშინ აუცილებლად დალაიკეთ და კომენტარი გამოიწერეთ ჩემი არხლა. მომავალ შეხვედრამდე.